აბა გავიაროთ. Გორდონეს კურსა ჩასტო აბა. კი. შეიძლება ის აკად მოვიტანოთ ხოლმე ერთ ეგეროს. დღეს ხოს არის ჯიპის მოყვარული ვარ მე როგორც წინაზე ვამბობდი ლექსუსზე. ხო. მაგრამ ეხლა ტესტავ ამ მანქანას და სხვა შორის ესე ძალიან მომწონს ფილატადის გაბარიტებიც ისეთია მოსახერხებელი ადვილად პარკინგდება ქალაქში არ წარმიჭერს ბენზინსაც ახლა არ ვთქვა ძალიან ბევრს წავს თქო არ წავს ბევრს იმიტომ რომ სიჩქარე მიყვარს და სიჩქარიდან გამომდინარე ეს ძრავი ჩემთვის მისაღებია 2 და 5 აქვს ძრავი ვიდეოს გამოვედით ისევ ამ საშინელებაში ახლა მალე მივალთ საცობებია ძალიან კატასტროფა ხდება ეს კვირა ასაკლებების გამო აი ამ საცობებში სიარულიც კი სასიამოვნოა რაცა ესეთ ფილატად ხარ მანქანით ხო თავარი კომფორტი იყოს. ვულკანიზაცია მაინც ვერ ვიპოვე ვერ სადაც საბურავი რო დაზიანდა და იქნებ ლატკები და ლატკები არ არის ჯეტა. კაი, მე კითხავ და ის რა ქვია, ის შენ მიპასუხე. ანუ Volkswagen Passat. კი, Passat 2012-ია. ძრავი აქვს 2 და 5 სპორტი. სპორტი აქვს კარგი ტოქსიჩკას ადვილად და ისაც კი სიჩქარე. საწოს არ მოხდეს. რასაზე წავს 7 ვარი სკალაში 1 მეტრს დაახლოებით. არც ძალიან დიდი, არც პატარა, ნორმალური ზონებშია. პარკინგისთვისაც იდეალური და საპარკინგებია. თვითონ საპარკინგის ტევადობაც ანუ ისეთი ტევადობა აქვს, რომ უი, ხო. ახლა ის აქვს სივრცე. მოწორან ხო. აი დიდი სივრცე აქვს. მე რომ მივდივარ ხოლმე იმდენი მიმაქვს, წესით ეს საკმარისი უნდა იყოს. ზამთრის MS-ია და ზამთარში შეგიძლია ხავს ხოდიაროთ ზამთრშიც. თავმა შეგიძლია წახვიდეთ უკვე დათვალილი ადგილებზე, დასწორებულადაც, დასერილებლადაც. უსაფრთხოდ იქნებით და ხო, ნახოთ. საკმაოდ მოვლილი და სუფთა. აქვს ზეთია, აქვს წყალი, წყლის სისტემა. 2 და 5. კი. ძალიან სუფთად არის შენახული. თვითონ მანქანა 2 თვე რაც საქართველოშია და ანუ 2 თვე რაც აქ არის. ხო. გარბენი რამდენი აქვს რამ ხარი? 71 აპრესებს გარბენი რაც ამ ძრავისთვის არცესებელია.
აქედან გამომდინარე, 95-ში ჩდება შეძენა. ბიუჯეტური მანქანა, თვითონ ნაწილებიც არ მისცემს, შექადული ნაწილებიც საკმაოდ ბიუჯეტურია და არც მალე არ ცდება. ვიზუალურადაც მე მგონი, როგორც 2012 წლის მოდელი არ არის ძალიან ისეთი დახვეწილი მოდელია. მოკლედ არჩევანი რო გქონდეს ეს თუ ლექსუსი. ახლა რა კითხვა? რა კითხვა, ლანა? ლექსუსი რა თქმა უნდა, მაგრამ რა თქმა უნდა, ახლა ფასიც განსხვავდება და ხო. ნუ შენახვაც მანქანის უფრო ძვირია ლექსუსის ალბათ. ანუ ეს მანქანა რა ღირს? ანუ ფასი. მეც მითხარი რა ღირს აცურა და ხო, აბა 25,000. ხო, აი, ნახე, ანუ კომფორტულია, ისეც არის, ისიც არის, ხო? ახალი ესეც არის, ისიც 2012-იანი არის, ხო? ხო, 2012 ან 13 დაახლოებით. და ფასში რამხელა სხვაობა იყო? სხვაობა და ფასთან გამომდინარე, თუ ბიუჯეტი მეტი არ მაქვს, რა თქმა უნდა, კი შევარჩევდი ამას და ვისიამოვნებდი, იმიტომ რომ ვილად დადის და არც ძალიან ბევრს არ წავს. ხო. მაგრამ ახლა თუ თქვა გაწყობს ის თანხა რაც ლექსუსის ფასი, რა თქმა უნდა ლექსუსის ჯიპის არჩევდი. ანუ ვაფშე ორი განსხვავებული მანქანაა და პრინციპში მაგათი შედარებაც ცოტა უხერხულია. მაგრამ ზოგადად საქართველოში ჯიპი უფრო კომფორტული მგონია რა, იმიტომ რომ ძალიან ისეთი მთიანი ადგილებიც ბევრი გვაქვს და ჯიპით უფრო ადვილად ჯიპი. ზოგადად მე მგონია რომ მართლა მგონია რომ ლექსუსები უფრო გამძლე მანქანებია ვიდრე პასატები. საშუალო ვართ. ესე მოვედით? ახ გზა მერია დავიკარეთ. ესეა. ხო არ მოსულვართ ესე. კი, მე მგონი ამ გზაზე რა. სხვაგან იყო სადმე გადასასვლელი? მე არ მახსოვს. კაი, სწორია მგონი ხო კომისად გამოჩნდა. ძალიან უკნები არ ვიცი რა გქონდა ამდენი.